სპორტის ახალი უნივერსიტეტის ბიზნესმენი ნოშრევა ნამორაძე აშენებს თბილისში ჭავჭავაძის 49 ნომერში მდებარე სპორტის უნივერსიტეტის შენობა 11 მილიონ ლარა ჩეპესე ვიარ ვაკე ტაუერსმა იყიდა, რომელიც სექტემბერში დაარსდა და მისი დირექტორიც და 10%-იანი წილის მფლობელი სკრწანისი ვილა რეზიდენციის დამფუძნებელი ნოშრევა ნამორაძეა. ობიექტი საპრივატიზაციოდ 24 ნოემბერს გამოვიდა და კონკურსი 8 დეკემბერს დასრულდა. შენობის ყიდვა რამდენიმე ინვესტორს სურდა, ამიტომაც ვაჭრობა 51 ბიჯით წარიმართა და 10 მილიონის საწყისი ფასიდან საბოლოო ღირებულება 11 მილიონ ლარამდე გაიზარდა. უნივერსიტეტის ინფრასტრუქტურა 18000 კვადრატული მეტრის მიწის ნაკვეთია განთავსებული. საპრივატიზებო პირობების მიხედვით კი ტერიტორიის შემძენმა ადგილზე არანაკლებ 50 მილიონი ლარის ინვესტიცია უნდა განახორციელოს. საინვესტიციო ვალდებულებების მიხედვით შესაბამისი ნასყიდობის ხელშეკრულების გაფორმებიდან პირველ 3 წელში საპრივატიზებო უძრავი ქონებიდან არანაკლებ 7200 კვადრატულ მეტრ მიწის ნაკვეთზე მინიმუმ 26,128,219 ლარი უნდა დაიხარჯოს, რაც მოიცავს შემდეგს: უნდა აშენდეს არანაკლებ 9400 კვადრატული მეტრი საერთო ფართობის მქონე შენობა ნაგებობები, რაც თავისუფალ გულისხმობს, მაგრამ შესაძლოა არ შემოიფარგლებოდეს ამავე შენობის სრულ რემონტს, დამოუკიდებელ გათბობა გაგრილების სისტემას და არანაკლებ 20 ავტომობილზე გათვლილ მიწისქვეშა ავტოსადგომს. ამას გარდა მომდევნო 3 წლიან ვადაში უნდა მოეწყოს ჯამში 8 დარბაზი, ეს არის კალათბურთის, ფრენბურთის, ტანვარჯიშის, ძალოსნობის, ფიტნესის, კრივის თითო დარბაზი და ჭიდაობის 2 დარბაზი. ამავე პირობების თანახმად ავტოსადგომიდან არანაკლებ 110 კვადრატული მეტრი ფართობი უნდა მოეწყოს საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მმართველობის სფეროში შემავალ სახელმწიფო საქვეუწყებო დაწესებულება საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურთან შეთანხმებით, ისე რომ საჭიროების შემთხვევაში იგი ასრულებდეს სამოქალაქო უსაფრთხოების დამცავი ნაგებობის ანუ თავშესაფრის ფუნქციას. ტერიტორიაზე არანაკლებ 500 კვადრატულ მეტრზე უნდა განთავსდეს ღია ტიპის ხელოვნურსაფარიანი, ბუნებრივსაფარიანი მინის საფეხბურთო მოედანი და მინიმუმ 650 კვადრატულ მეტრზე ღია ტიპის ჩოგბურთის მოედანი. ვალდებულებების სრულად შესრულებიდან ერთი თვის ვადაში კი ამავე პუნქტით გათვალისწინებული უძრავი და მოძრავი ქონება სახელმწიფოს უსასყიდლოდ უნდა გადაეცეს. ხელშეკრულების გაფორმებიდან არაუმეტეს 3 წლის ვადაში უნდა მოხდეს სამბოს დარბაზის პროექტირება, მშენებლობა, რემონტი და ასევე შესაბამისი შენობა ნაგებობების კანონმდებლობით გათვალისწინებული წესით ექსპლუატაციაში მიღება. მინიმალური ტერიტორია უნდა იყოს 1200 კვადრატული მეტრი და დანახარჯი 3,390,716 ლარი. გამარჯვებულ კომპანიას, ანუ შეპესე ვიარ ვაკე ტაუერს, შესაბამისი ნასყიდობის ხელშეკრულების გაფორმებიდან არაუმეტეს 7 წლის ვადაში საპრივატიზებო უძრავი ქონების ან მისი ნაწილის განვითარების მიზნით არანაკლებ 50 მილიონი ლარის ინვესტიციის განხორციელება ევალება ეტაპობრივად. სპორტის უნივერსიტეტების შენობის დანგრევაზე და მის ადგილას ახლის აშენებაზე 22 სექტემბერს პარლამენტში მინისტრის საათის ფორმატში საუბრისა საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრმა თია წულკიანმა ისაუბრა. წულკიანმა მაშინ თქვა, რომ ახალი უნივერსიტეტი იმავე ადგილას, თუმცა გაცილებით დიდ ტერიტორიაზე 2025 წლისთვის აშენდებოდა, თუმცა ამჟამად, როგორც აღინიშნა, ამისთვის ინვესტორს 3 წლიანი პერიოდი აქვს განსაზღვრული.